the phoenix. All ends with beginnings. What keeps the planet springing? The force of the beginning. Look. Кабины, кислородные маски выбрасываются автоматически из верхних панелей. Потяните маску на себя, плотно прижмите к носу и рту, закрепите, дышите нормально. Если вы путешествуете с ребенком, обеспечьте сначала маской себя, затем ребенка. Ორი ათას ხუთი წლის ივლისში ტოკიოში გაფრენამდე რამდენიმე ფაქსი გავცვალე მურაკამის აგენტთან, რომელმაც საბოლოოდ მომწერა, რომ ჩვენი შეხვედრა სამწუხაროდ ვერ შედგებოდა იმის გამო, რომ მურაკამი იმჟამად ქვეყანაში არ იმყოფებოდა და დაბრუნებას სწორედ ჩემი ჩასვლის დღეებში ვარაუდობდა და მას ადგილზე ბევრი საქმე ექნებოდა მოსაგვარებელი. Москва и Токио сатсаатиани гадафренис шуаши садгац Иркутскса да Якутскс шорис укиде ганосивцеши ахлат гамогвицебулма аэрофлотис мгзавреби моатвалиере да чемо курадгеба шуарикши мждомма японелма кацма миипо ромелиц лептопши гахснил вордши чафикребул паузебс шорис рагацас укакунебда Муракамис фото цамосломдец рамденджерме внахе мис агенттан мимоцерис дгеебши და არ ვიცი რამდენად საფუძვლიანად ნახევრად ცარიელი თვითმფრინავის შუარეკში ლეპტოპზე მბეჭდავი იაპონელი სწორედ იმ ფოტოებს მიმამსგავსი. საზურგი მაქსიმალურად უკან გადავწია და ცალი თვალით იაპონელის ეკრანს შევხედა. ჩანდა რომ ინგლისურად ბეჭდავდა რაღაც გრძელ ტექსტურ ფაილში. ეს არ გავდა არც საქმიან წერილს და არც რამე პრეზენტაციას. ასე კი თითქოს ემთხვეოდა. 2005 წლისთვის მურაკამი უნდა ყოფილიყო 55-ოდე წლის, ისევე როგორც ეს იაპონელი. და რაც მთავარია, აგენტს ნათქვა მიქონდა, რომ მურაკამიც იგივე დროს აპირებდა ტოკიოში დაბრუნებას, როცა მე იქონდა ჩაუფრენილება. დიდი იყო იმის შანსი, რომ ეს კაცი ლიტერატურასთან არანაირ კავშირში არ იქნებოდა. ყველასგან ამოუცნობი, მოკლე მკლავიანი კლეჩატის აროჩკით, ძალიან უპრეტენზიოდ ეცვა, როგორც მგონია, რომ უნდა ცმოდა მურაკამის. ბოლოს მოვიკრიბე გამბედაობა და გადავჯექი შუარიკის ცარიელ სკამებზე. იაპონელმა ბეჭდვა შეწყვიტა, ამომხედა, მერე გამიღიმა და მითხრა: ჰაი, ჰაი, გაუღიმე მეც, თქვენ მურაკამი ხართ? მურაკამი ჯერ ცოტა დაიბნა, მერე გაეცინა და თავი გააქნია: ნო, ნო, სუ, ეს თქვა და ისევ ლეპტოპს ჩახედა.
Муракамис протагонист тепи, როგორც წესი, меланхолиისგან მიდრეკილი ინტროვერტები არიან. Сторед асети американ мцерал Реймонд Карверис ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული მოთხრობა კათედრალის მთავარი გმირიც, რომელსაც სახლში სტუმრად ჩამოსდის ცოლის უცნობი ბრმა მეგობარი, ვის მიმართაც მის ცოლს გარკვეული ემოციური მიჯაჭვულობა აქვს. სხვათა შორის სწორედ Мураками თარგმნის Карверс ინგლისურიდან იაპონურად. მაგრამ დაუბრუნდეთ კათედრალს. მთელი ამ დეტალების გათვალისწინებით, ანუ რომ სტუმარი ბრმაა და თან მას პინძელს მაინც და მაინც გულზე რომ არ ეხატება ის ცოლის ახტაცების გამო, თავიდან ბინაში ცოტა უხერხული სიტუაციაა. და ბოლოს ოდნავ თავშეკავებული, მაგრამ სუყე სადილის, ასევე 2-3 ჭიქა ვისკის შემდეგ, როცა დიასახლის სილოგინების გასაშლელად მეორე სართულზე ადის, მარტო დარჩენილი მას პინძელი ბრმას სტუმარს ტელევიზორს ჩაურთავს და განმუხტვისთვის მოსაწევს აწევინებს. რის შემდეგაც უყვება თუ რა ხდება სიგნალში ანთებულ ტელევიზორის ეკრანზე. და ამ დროს რაღაც ეტაპზე ეკრანზე გამოჩნდება სხვადასხვანაირი კათედრალები. და მასპინძელმა არ იცის, როგორ აუხსნას ბრმა კაცს თუ როგორია კათედრალი. და ბოლოს ბრმა კაცის ვეკარნახით მოაქვს ფურცელი და ფანქარი, რომელსაც ორივე იჭერს ერთად და იწყებენ ხატვას. ოღონდ ისე გამოდის, რომ მასპინძელი კი არ ახატინებს, არამედ ახატინებს ბრმა, რომელიც მასპინძელს თვალებსაც დაახუჭინებს და ასე ხატავენ კათედრალს დაბოლილები. მთავარი გმირის დახუჭული თვალების წინ ყოველ ახალ გავლებულ ხაზთან ერთად იხსნება ახალი სამყარო და მას აღარ უნდა თვალის გახევა. Paris Review-ის მიცემულ ინტერვიუში Мураками ამბობს, რომ მას არ უყვარს ციგნში ხაზგასმული დედააზრის ჩადება, რადგან მისი აზრით განცდა უკვე თვითონ არის აზრი. კრამერიც ზუსტად იგივეს გადმოგცემს იმ ადამიანის სიტყვებით, ვისაც ჯერ კიდევ 2 წუთის წინ არაფრის წამდა და დახუჭული თვალებით მოულოდნელად დაინახა რაღაც ახალი. ის ამბობს: თვალები ჯერ კიდევ დახუჭული მქონდა. მე ვიცოდი რომ ჩემ სახლში ვარ, მაგრამ სინამდვილეში მე არ გრძნობდი რომ საერთოდ რამის შიგნით ვიყავი. ეს მართლა მაგარი სიგიჟეა, თქვი მე.